მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, 4 საათი ტრადიციულად რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს. რა დაავადებების გადამტანი შეიძლება გახდნენ მიუსაფარი ცხოველები, წარმოადგენენ თუ არა ისინი საფრთხეს ჩვენი ჯანმრთელობისათვის და როგორ დაუძლიოთ და როგორ ჩავუნერგოთ პატარებს ბავშვობიდანვე მიუსაფარი ცხოველების და ზოგადად ცხოველების სიყვარული. Ამ საკითხებზე სასაუბროთ დღეს ჩვენ დავპატიჟეთ ვეტერინარი ნინო ვარდიძე. ნინო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. Нино, моди, я себе давить скот, гвипасухе, ра, дава дебис матаребели, шейзлеба игос, кучаши мобина дредзагли, ромелмат, шейлеба саптхеше укмнас, чуэнс шина урод хпехаме гобрепс, ромлебит, чуэнс сахши, чуэн оджахевши цховрабен. Мы супермат схолма, шейзлеба мравали дава деба гаурцелу с кучаши, рад чуэнс шина урод хпехаме гобрепс, шейзлеба гадайдот, и сарисен, урисси, демодекози, да, сешем декрац, мой хос ძალიან ძირადღირებულ მკურნალობას. Თუ არის ცოტა უფრო იშვიათი დაავადებები, რომლებიც შეიძლება დაემართოს ჩვენს შინაურ ცხოველს, ცოფის ან ლეიშმანიოზის შემთხვევები თუ ყოფილა შენ პრაქტიკაში და რა ხდება ამ მიმართულებით ჩვენს ქალაქში, რა მდგომარეობა? ჩვენს ქალაქში ჩემს პრაქტიკაში არ მქონდეს, არ დაფიქსირებულა არც ცოფი ჩემ შემთხვევაში და არც ლეიშმანიოზი. მადლობა. აბა აი რას გვეტყვი, რომელი დაავადებებია ისეთი, რომელიც შეიძლება რომ ადამიანზეც გავრცელდეს? Დაავადებები, რომლებიც ცხოველებს ახასიათებთ, მაგრამ მათთან ურთიერთობით თუ არის ისეთი, რაც შეიძლება რომ დაემართოს ადამიანს. საშიშია, საშიშია, რა თქმა უნდა, თუ არ ჰიგიენურად მოიქცეთ, რა თქმა უნდა, შეიძლება რომ ჩვენც დაავადდეთ. შეიძლება კანის პრობლემა იყოს, შეიძლება ენტერიტი იყოს და ასე შემდეგ. Небесмири დაავადება შეიძლება ვირუსი, რაც შეიძლება რომ გავრცელდეს ადამიანებში, ანუ ძაღლებში, შეიძლება გადაედოს ადამიანს არაჰიგიენური წესების დაცვის მიხედვით. Ну, раз გვირჩევ, რომ ხელები დავიბანოთ მასთან. Ურთიერთობა უნდა დავიბანოთ აუცილებლად და ვეცადოთ, რომ იგივე ტანისამოსით არ ვიყოთ ბავშვებთან, ოჯახის წევრებთან სახლში და სხვადასხვა სამოსი გვეცვას ამ შემთხვევაში, როცა გვაქვს დაავადებული ძაღლთან ურთიერთობა. გასაგებია. თუ არის რაიმე განსაკუთრებული, რაც მაგალითად მხოლოდ კატებს ემართებათ ან მხოლოდ ძაღლებს ემართებათ, თუ ეს ორივე ჯგუფი ერთნაირად უნდა განვიხილოთ? ორივე ჯგუფი ერთნაირად განიხილება, მაგრამ იშვიათად ხდებათ კატებს, ანუ კატები არიან ძალიან ძლიერი იმუნიტეტის მქონე ცხოველები, ესე ვთქვათ, ვიდრე ძაღლები. ძაღლები მეტისები მიუსაფარ ძაღლებს, რასაც ვეძახით, უფრო ადვილად გადამტანები არიან, იმუნიტეტი აქვთ ძლიერი, მაგრამ ეს ჰიბრიდული გამოყვანილი ჯიშის დეკორატიული ძაღლები არიან ძალიან სათუთად მოსავლელები, რაც ძნელად იტანენ ამ ვირუსულ დაავადებებს. გასაგებია. Რა უნდა მოიმოქმედოს ადამიანმა, თუ კი დაკბენს ცხოველი და ვის უნდა მიმართოს? სასწრაფოდ ჩამოიბანოს ხელი დაკბენილი ადგილი საპონით და მიმართოს სამედიცინო დაწესებულებას, სადაც იქ შესაბამისი ყურადღება მიექცევათ. არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ეშინიათ ძაღლების. Რას ურჩევდით მას, როდესაც ქუჩაში მიდიან, თუ კი აგრესიული ცხოველი შეხვდათ, როგორ დაიცვან თავი და რა გააკეთონ? Უნდა იყონ მშვიდად, არ უნდა დაპანიკდნენ, კი თუ პანიკურად ეშინიათ, მაინც უნდა შეინარჩუნონ სიმშვიდე, თუ რამეს მიირთმევენ, უნდა უწილადონ ძაღლებს და არ უნდა გაიქცნენ და გაჩერდნენ. ახლა თუ საკბენად მივიდა და ვერ დაიცვა თავი, მისმის, მაგრამ თუ ძაღლი უყებს, უგმეცის დაიკოზება, ქვას აიღებს, შეაშინებს, არა პირიქით, ეცადოს რომ მოეფეროს, ანუ სიტყვით ან ხმარგასცეს და გაჩერდეს და რავი, უნდა ყველანაირად ეცადოს, რომ ძაღლს აჩვენოს ის, რომ მას ძაღლის არ ეშინია. ძაღლი იმდენად მგრძნობიარია, შეიძლება გეშინოდეს, მიდიოდე, მაგრამ ის ძაღლი მაინც გრძნობს, რომ შენ გეშინა, შეიძლება უცებ გეცეს და გიკბინოს, ხო? ანუ ყველანაირად უნდა ეცადნო, რომ თავი მშვიდად დაიმშვიდონ, არ დაპანიკნენ, არ აწიოკონ პირიქით, უფრო გააღიზიანებენ ძაღლს და უფრო საშიშროება იმისა, რომ ძაღლმა შეიძლება დაგლეჯოს ადამიანი.
რაც ჩვენ ქალაქში დაიმაში რა ხდება ეს. Ამბობენ რომ 4 ფეხა ცხოველზე ზრუნვა განსაკუთრებით აკეთილშობილებს ადამიანს და როგორ მოიქცეთ რომ პატარებს ჩვენ ბავშვებს ბავშვობიდანვე ჩავუნერგოთ 4 ფეხა მეგობრების სიყვარული, ვასწავლოთ მათზე ზრუნვა და ხანდახან არის შემთხვევა რომ სახლში მისი გაჩერების საშუალება არ გვაქვს. Макрам ту შეიძლება რომ აი ამ 4 ფეხა მეგობრები რომლებიც ქუჩაში არიან, მათზე ზრუნვა ვასწავლოთ. კი, უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს 4 ფეხა მეგობრებზე ზრუნვა. ეს იქნება სახლის ძაღლი, ქუჩის ძაღლი, ბუდიში მიუსაფარი ძაღლი. ჩვენ თუ არ გვაქვს პირობები, რომ სახლში ვიყოლიათ 4 ფეხა მეგობრები, ჩვენ შვილებს უნდა ვასწავლოთ, რომ ქუჩაში რომელიც ძაღლიც ცხოვრობს, მათ შეათ წყურიათ, შესაბამისად შეგვიძლია შევიყვანოთ მაღაზიაში, ვაჩვენოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია მათთვის შეძენა პურის გავიტანოთ, უწილადოთ და მოეფეროს ბავშვი იმ ლეკოს, თავიდან ლეკვით ჯობია, ვიდრე ახლა დიდ რაღაცას შეხედოს და უფრო დაპანიკდეს ბავშვი, ხო? ლეკობიდანვე უნდა, ანუ ბავშვობიდან უნდა მიაჩვიოთ ლეკოსზე მოფერებით და იმედია, რომ შეუყვარდებათ, მაგრამ არსებობენ ისეთი ბავშვები, რომ თვითონ დედები აძულებენ ძაღლებს, მშობლები. რვაი არ მიხვიდი ახლოს, ვიკბენს, დაგლიჯავს, კბილი არ გაკრას, აპანიკებენ პირიქით. მე ჩემი გამოცდილებიდან ვამ, ჩემი შვილი ჩემთან ერთად გაიზარდა სამსახურში, ჩემთან, ჩემი პაციენტების გარემოცვაში და მე ყველა მშობელს ურჩევ, რომ ბავშვებს უნდა დააშინებენ ყოველ დღე თითო პატარა რუკმა, ბაღში როცა მიყავთ, სკოლაში მიყავთ. გაატანონ ბავშვებს, როცა ძაღლს დაინახავენ, ერთი ორჯერ რომ მიუკდნენ, აი იმ ბავშვს გაუჩნდება ზრუნველობა ამ ცხოველებზე და უფრო მეტ სიყვარება, ვიდრე რაც ხდება ჩვენს ქალაქში დღესდღეობით და ძალიან ბევრი რო აწამებს ამ ცხოველებს. ალბათ ეს შიში, რასაც მშობელი უნერგავს შვილს, იმისგან არის გამოწვეული, რომ აი ვახსენეთ, რომ აი ენტეროვირუსი და სხვადასხვა დაავადება შეიძლება გადაიტანოს 4 ფეხა ცხოველმა და ამაზეც რო გთქვა ორი სიტყვი, თქვათ, რამდენად ხშირი არის. აი მე მაგალითად პირველად გავიგე ახლა ამ გადაცემიდან, რომ შეიძლება ენტეროვირუსი გადაედოს ცხოველიდან ადამიანს. Თუ რამდენად ხშირად ყოფილა მისი პრაქტიკა, რასაც შეგიძლია გადადებით, ჯერ არ გადადებია, რომ ის მის პრაქტიკაში არ მქონია, რომ ვიღაც ასე თქვას, რომ აი იმ ძაღლისგან ენტეროვირუსი ჩვენ გადმოგვედოდა რაღაცა, მაგრამ რა შეიძლება გაკეთდეს, როცა ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ შვილებს ვასწავლოთ ცხოველზე ზრუნვა, ხო, ეს ყველაფერი ხდება, რა თქმა უნდა, ხარჯებთან. შეუძლიათ გეგმიური ვაქცინაცია ერთ ამოჩენებულ ძაღლს, რომელიღაცას, რომელსაც თავის შვილი ყოველ დღე აჭმევს, გეგმიური ვაქცინაცია ჩაუტაროს შესაბამის კლინიკებში, ვეტერინარულ კლინიკაში. Да и сагле იქნება დამუშავებული და ეს იქნება ჩვენი ქალაქის მაგალით ერთ-ერთი ადამიანი რო გააკეთებს შესაბამისად მეორეც გააკეთებს და ეს ვირუსი ქალაქში აღმოიფხვრება, ხო? Да აღარ გავრცელდება და აღარ იქნება ამის საშიშროება. დეჰელმინტიზაციაზე უნდა დამუშავდეს, ანუ ჭიაზე, ესე რომ ვამბობთ, რომ ჭიის წამადი მიცეთ და ვფიქრობ, რომ აღმოიფხვრება ეს პრობლემა ქალაქში და აღარ იქნება საშიში. თუ გადაწყვიტა ოჯახმა და შეიძინა 4 ფეხა მეგობარი, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ თავისი შვილის და თავისი ოჯახის ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო იყოს იქ, რა პროცედურები უნდა გაატაროს ცხოველს? აუცილებლად უნდა დაამუშავონ პირველ რიგში დეჰელმინტიზაცია, ანუ ჭიაზე, მერე გეგმიური ვაქცინაცია უნდა ჩაუტარონ, ყველაფერს აქვს თავისი დრო და პერიოდი. შემდეგ უნდა ცოფსი აუცილებლად უნდა აიცრას, ცოფსი აცრიდან 3-10 დღე მაქსიმუმ არ უნდა ძაღლს გააკაწრინონ თავი, ან კბილი თამაშით შეიძლება ეს მოხდეს და მერე პანიკდებიან, რომ აი მაინც გამკრა კბილი და მირბი გარბიან მერე ექიმთან, იცრებიან და არის რავი ერთი ალიაქოთი. ამიტომ ჯობია თავიდან ყველანაირი პროცედურა ჩაატარონ და აღარანაირი საფრთხე არ დაემუქრებათ. ძალიან დიდი მადლობა ნინო, მინდა რომ აი შეჯამებისთვის კიდე ერთხელ ასე ვთქვათ მოუწოდო, ურჩიო მშობლებს, რომლებსაც ეშინიათ ძაღლები ჩვენი საუბრიდან გამომდინარე, შეიძლება ითქვას რომ არც ისეთი საშიში არ არის მათთან ურთიერთობა, როგორც ჩვენ ხშირად გქონია. მთავარია დავიცვათ ჰიგიენის ნორმები, სიფრთხილე და პირიქით შეიძლება დადებითი გავლენაც კი შეიძლება ქონდეთ 4 ფეხა მეგობრებთან ურთიერთობას. კი, მე ყველა მშობელს მიმართავ, თავიანთ შვილებს ასწავლონ ის, რომ ძაღლი არ არის ნუეტყვიან, რომ ეს არის ცხოველი, არის მიმართავ, რომ ეს არის მეგობარი, ისე ასწავლონ, ჯობია დააპურონ
ასწავლონ მათთან ურთიერთობა, არ გამოახატინონ ბავშვებს აგრესია, არ ეს ნესვრიან ქვას, თქვა თან ზოგი ჯოხს გადაარტყავს, ზოგი ადუღებულ წყალსაც ხავს ძალიან ბევრი ხშირი მის ყოფილა ჩემ პრაქტიკაში, აი ძალიან ბევრჯერ და ურეკიათ корпусებიდან რო აი ზემოდან მდუღარი წყალი გადმოსხეს სახს და რა გავაკეთეთ რა უშველოდ და რამდენიმე ოჯახი ერთვება ამ საქმეში და მთელი პროცედურები და მთელი მკურნალობას ვუტარებ და ამიტომ ესეც სადისტობას ნუ გავაკეთებთ, ნუ გავაკეთებინებთ ჩვენ შვილებს, ვიყოთ სამაგალითო მშობლები, ვასწავლოთ ცხოველებთან ურთიერთობა, შევაყვაროთ ცხოველები, რადგან ეს სამომავლო ჩვენ შვილებისთვის დადებითად იმოქმედებს და უფრო იქნებიან ცხოველების მიმართ თბილი. ცხოველების მიმართ შეიძლება ადამიანზეც გამოიტანოს მე, რომ ცხოველზეც რომელს რო ისწავლის, შეიძლება ეს ადამიანებთან ურთიერთობაშიც კი დაეხმაროს. რა თქმა უნდა, უფრო მეგობრულები იქნებიან. ეხლა მით უმეტეს ეს პერიოდია, რომ მეგობრობა ერთმანეთს ძალიან უჭერთ, ვიდრე ვთქვა ადრინდიმათ არიან დამოკიდებული სხვადასხვა ელექტრო მოწყობილობებზე, რომ უკვე უჭერთ ბავშვებს ურთიერთგაგება ერთმანეთში და ამიტომ დღევანდელ დღეს მე ძალიან ბევრი მშობელი ვიცი, მე ძალიან ხშირად მირეკავენ, რომ ცხოველი შეძინა გვინდა, იმიტომ რომ ჩემ შვილს უჭირს ბაღში თუ ეზოში თუ სანათესაო ბავშვებთან ურთიერთობა და უნდათ რომ ცხოველი შეძინა იმის გულისე, რომ თავის შვილი იყოს ადეკვატური და იყოს მეგობრული და ქონდეს ამ ძაღლზე ზრუნვა და იქიდან გამომდინარე მე იცოდეს რა არის მეგობრობა, ხო? მე მაგალითად ძალიან მიყვარს ცხოველები და მათ გარეშე ვერ წარმომიდგენია დანალოგიურად ასწავლი ჩემ შვილსაც, რომ არ შეიძლება. ჩემ შვილს არ ეშინია ძაღლების. პირიქით, ეხლა მე ვეუბნები ხოლმე, რომ ანუ ვაჭამოთ, ვასვათ ძაღლს და ძაღლებს და ჩემზე მეტად უყვარს, ესე მგონია უკვე. ამიტომ კი. ძალიან კარგი. ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ შენი დატვირთული გრაფიკიდან გამოგვინახე რამდენიმე წუთი და ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ უსმენდით გადაცემას ექიმი გვირჩევს. დღეს ჩვენი სტუმარი იყო ვეტერინარი ნინო ვარდიძე და ვსაუბრობდით მიუსაფარი ძაღლების შესახებ, რეალურად წარმოადგენენ თუ არა ისინი საფრთხეს ჩვენი ჯანმრთელობისთვის. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. მადლობთ.